ჯობა, მე ვარ თორნიკე ჩოკოშვილი, გივი ზალდასტანიშვილის სახელობის ამერიკული აკადემიიდან. ჩემი მოლოდინები გამართლა და მეტიც არის, ან მეგონა რომ ესე ვერ გავერთობოდით როგორც ვერთობით, გაკვეთილებიც ძალიან საინტერესო არის, ყველაფერი საინტერესო არის, აქტივობებიც ძალიან მომწონს, ექსკურსიებიც ძალიან მომწონს, პედაგოგებიც ძალიან მომწონს, ანუ არ ვიცნობდი ეს არ არის, არ ვიცოდი, მაგრამ აი ეს თავისუფლება მაქვს ყველაფერთან და ოთახიც, გარემოც ყველაფერი ძალიან კარგი არის და ძალიან მომწონს მაინც. საცხოვრებელი პირობები არის ძალიან კარგი, ოთახები, ოთახში ტუალეტები, საწოლს გულაგებენ ყოველ დღე. მასწავლებლებზე კი გავაკეთებ კომენტარი და კიდევ ერთხელ თუ ძალიან მომწონს. პედაგოგები ძალიან მომწონს, მიდგომა ძალიან კარგი აქვთ, თავისუფლებასაც გვაძლევენ ყველაფერთან, ანუ გვაძლევენ რომ თავისუფლები ვიყოთ რა, მარტო გვუშვებენ ზოგჯერ. ჩემი სკოლის პედაგოგების მიდგომაც და აქაური მასწავლებლების მიდგომა ჩემი აზრით ძალიან კარგი არის ორივეს და რა დიდად არ განსხვავდება რა, ერთნაირად არიან. ერთნაირად გვიდგებიან რა, ესე ფავორიტიზმი არ არის და ძალიან კარგად გვიდგებიან რა მასწავლებლები, როგორც ჩემ სკოლაში რა, და ძალიან მომწონს მიდგომა.